საქართველოს რეგიონული განვითარების სისტემა 2010-2017 წლებში სახელმწიფო სტრატეგია ევროკავშირის მიდგომა და ფინანსური დახმარებები ამ საკითხებს განიხილავენ კონფერენციის მონაწილეები. შეხვედრა ორგანიზებულია რეგიონული განვითარების სამინისტროსთან და გაეროს განვითარების ფონდის მიერ. კონფერენციას საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ესწრებიან. დაზუსტება მინდა, ესე იგი საჭირო გარკვეული მეთოდოლოგიური ჩარჩოების განსაზღვრა. ხშირად იყო სიტუაცია, როდესაც ის დოკუმენტები, რაც იქნებოდა, არ იყო იმ თავისი მნიშვნელობით და თავისი გამოყენებადობით ხარისხიანი დოკუმენტები, ამიტომ უნდა მოვახდინოთ არსებული დოკუმენტების რევიზია და გადახედვა. მთავარ პირობას, რასაც ვუყენებთ თითოეული რეგიონის განვითარების სტრატეგიას, არის ის, რომ ნებისმიერი სტრატეგია უნდა ემსახურებოდეს კონკრეტული მოქალაქის ცხოვრების დონის გაუმჯობესებას. We have started to work. ჩვენ განვიხილეთ საქართველოს რეგიონულ სისტემაში მიმდინარე პროცესები. უნდა ვიპოვოთ პრიორიტეტები და განსხვავებები თუ რომელია უკეთესი რეგიონული განვითარებისთვის. ჩვენ ვიმუშავებთ ერთგუნდად და დავეხმარებით მთავრობას ამ სფეროში მიმდინარე პროცესების უკეთ წარმართვაში და სტრატეგიული გეგმის დასახვაში. Government.